შუადღემშვიდობისა მიმართავ საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს ახალ მინისტრ ბატონ გიორგი ამილახვარს მიულოცავ თანამდებობაზე დანიშნვას და ეხლავე მინდა ვუსურვო მას იმ დიდი ხარვეზის გამოსწორება რაც დღეს საქართველოს სკოლებში არსებობს. ჩხენკელი მინდა აღვნიშნო რომ ჩხენკელი იყო იმ თანამდებობაზე დანიშნული უაზროდ და უმიზნოდ. ეხლა რა ხდება საქართველოს სკოლებში? ჩემი წიგნი თავის დროზე 2001 წელს შევიდა სკოლებში განათლების სამინისტროში დამხმარე სახელმძღვანელოდ მეხუთე მეექვსე კლასებში. სამწუხაროდ დღეს სკოლებში არავითარი ესეთი ის არის სწავლება, შეიძლება ისწავლება, მაგრამ ზერელეთ ისწავლება და რა ხდება დღეს დრო არ მოვიტყუოთ თავი პატივცემულო მშობლებო და პატივცემულო საზოგადოებო. ესე იგი მიდის 17-18 წლამდე ასაკის ბავშვი ახალგაზრდა რუსთავში მართვის მოწონის ასაღებად და იქ შეხოვენ სკოლიდან ცნობას რომ მოიტანე ცნობა რომ შენ გაიარე კურსიო. მიაღ ცნობა ბავშვს სკოლა აძლევს სკოლები აძლევენ ცნობებს რომ თვითონ მან ეს საგანი ისწავლა. სინამდვილეში არაფერი ამ ბავშვმა იქ არ იცის არც უსწავლია. იცის ეს რუსთავში იმ ცენტრმა სადაც მართვის მოწონების თეორია და პრაქტიკა ბარდება რომ ეგი ის არისწავლება ეს საგანი, მაგრამ თუ ასხუჭავს ის როსტავის საგამოცდოს და თუ ასხუჭავს სკოლას და ამ ბლევში ეს ჩვენი ახალგაზრდა თაობა მშვენივრად ერკვევა რომ ეს არის განუკითხაობა. ვერავითარი ევროპული მომავალი ამ ბლევს ამ ბავშვების არასწორ აღზრდას თუ აღუზრდელობას არ აქვს პერსპექტივა. მე მიმართავ ბატონ გიორგის ამილახვარს. იქნება მოიცალოთ ერთი ნახევარი საათი, თუ გნებავთ ერთი საათი მიმიღოთ, მე დაგილაგებ თქვენ და გეტყვით რა ვითარება საქართველოს სკოლებში და როგორ ამოვიდეთ ჩვენ ამ სირცხვილიდან. თუ არა ხედავთ რა თაობა და რა ახალგაზრდობა გვეგუმება ავტოსაგზაო შემთხვევებში, შეგახსენებთ აქვე რომ აი იქ დასავლეთის ქვეყნებში ევროპისკენ რომ მიიჩქარით და მივილტვით, აი ბავშვებს ასწავლიან თქვა გერმანიაში უკვე ამ საგზაო მოძრაობის წესების ძალიან დიდ პრიმიტიულ საკითხებს საბავშვო ბაღებში და ჩვენთან კიდე ეს ჩემი წიგნი მიგდებულია და შემოსულია რაღაც სახელმძღვანელო რომელშიც არის ერთადერთი თავი მაგ დამახსოვრებული თქვათ გაეროს შექმნის ისტორია. ხო მე